მინდა ჩემი დასიებული თვალები ნახოთ. ისეთი გულნადგენი ვარ. თუ ჩემი ბედის წერაა, რომ სულ ასე ტოქსიკურებს ვიზიდო. თავს ნოიტანჯავ ჩემო ძვირფასო. შენ უბრალოდ ძალიან სუფთა ხარ ამ ბოროტი სამყაროს. ასეთი რა დავაშავე. ეხლა კარგად მომისმინე, ეგ სათვალე, ტკივილისგან კი არა, პასუხის მგებლობისგან დასამალად გჭირდება. შენ ტოქსიკურებს კი არ იზიდავ, არამედ მათ ირჩევ. რას გულისხმობ, ჩემი ბრალი არ მატყუებე? სანამ მსხვერპლი ხარ, შენგან არავინ არაფერს ითხოვს. მაგას ფსიქოლოგიაში მეორადი სარგებელი ქვია. მაგ შენი ვითომ უბედურობით ყიდულობ ჩვენს ყურადღებას. და სიმართლე ისაა, რომ შეთვის მშვიდი ბედნიერება ძალიან მოსაწყენია, რადგან იქ ლაიკებს ვერ ააგროვებ. როგორ შეგიძლია ასეთ მკაცრი იყო, ვერ ხედავ როგორ იტანჯება. იტანჯება? არა, ეს ამით იკვებება. ანუ მე თვითონ ვარ ჩემი ტრაგედიების რეჟისორი? შენ წარმოიდგინე ზუსტად ასეა. მოიხსენე იქ მსხვერპლის ნიღაბი და აღიარე. შენი ცხოვრება, შენი არჩევანია. მტკივნეულია, მაგრამ სწორედ მანდ იწყება თავისუფლება. ასეა სიმართლე მწარე წამალი, მაგრამ თუ მიიღებ, განიკურნები.